Amerika Şerteboğlu Ştatepşi sırtan sultan ormuzda tekspet procentze metz koronavirüsü satsin amdago vakcinis birvali doza kue kakete buliakus. Az 5 milyon ki suatari satsreli. Prezidenti Joe Biden'i kola Amerikals muhuz odebs kakete narçevani sisot sklasada siktul şoriz. Xolvisa sarum skadats odirleba mire bulitrova da itzres. Joe Biden ma mosakhleobis vakcinatsiasan dakavshirebit akhali mizani daisakha. Dreydan ortveshi amerikalebi shezleben amerikis damoukidevlobis dghis aghnishnas. Chveni mizania 4 ivlisistvis sertasul amerikalta 70%-is umtsire ekhi dozit. Xolo 160 milioni amerikeli srulad iqos atsrili. Es nishnavs imas rom ortveshi 100 milionande adamiani ikneba ekhi dozit vaktsinirebuli. Isini meore doza 60 dghis gamalobashi miiqeba. Amazobashi Detroitis jandatsvis departamentis tsarmomadgenlebi vaktsinis chatarebasan dakavshirebit mosakhleobas informatsias atsvdian. Peratkanianebi da umtsiresobebis tsarmomadgenlebi tavs ikaveben vaktsinis gaketebisgan. Rogor chans, mat upro meti informatsiis miqeba sjirdebat imasdan dakavshirebit, rom vaktsina usaptkhoa. Ჩვენ გვინდა დავწმუნდეთ, რომ დეტროიტის ყველა მკვიდრს, რომელთაც სურთ ვაქცინის გაკეთება, ეცოდინებათ. სად უნდა წავიდნენ, რა უნდა გააკეთონ და ვის უნდა დაუვიდნენ. ჩემი ოჯახის წევრებმა გაიკეთეს ვაქცინა და ცოტა შეუძლოთ გრძნობენ თავს. მე ვსვამ კითხვას, ღირს თუ არა ვაქცინის გაკეთება? თქვენი ცით, მე ნამდვილად არ ვიცი. პანდემიის დაწყებიდან დეტროიტში კორონავირუსის 57600-ზე მეტი შემთხვევა დადასტურდა. 2000-ზე მეტი ადამიანი კი დაიღუპა.